გადავინაც ფოთ რუსთაველიდან ლისზე პანდემიის გამო ორწლიანი უძულებითი პაუზის შემდეგ თბილისში ყველაზე მასშტაბური საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი Open Air ბრუნდება. ლისზე დამონტაჟებულ სცენებზე რამდენიმე საათის წინ დაიწყო როგორც ქართველი ისე სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული მუსიკოსებისა და ცნობილი ბენდების კონცერტები. სხვა არტისტებთან ერთად Open Air-ზე დაუკრავს ცნობილი უკრაინული ჯგუფი Okean Elzits, რომლის ვოკალისტმა სვიატოსლავ ვაკარჩუკმა რუსეთ-უკრაინის ომის დაწყების შემდეგ უკრაინის არაერთი დაანგრეული და განადგურებული ქალაქის ქუჩებში იმღერა. ფესტივალზე წელს ტრადიციულად დიდი რაოდენობით ქართველ და უცხოელ მელომანებს ელოდებიან. მარიამ ჯანელიძე გვერდდება ფესტივალიდან პირდაპირ ეთერში. მარიამ, ვინ გახსნა პირველმა ორწლიანი პაუზის შემდეგ Open Air-ი და რამდენად დიდია ინტერესი? Open Air-ზე მთავარი სცენა დღეს ქართველმა არტისტმა მემემ გახსნა, მას შემდეგ არაერთი არტისტი ენაცვლება ერთმანეთს, როგორც ქართველ ისე უცხოელი სტუმრები იკავებენ მთავარ სცენას. გარდა ამისა კიდევ Open Air-ის ტერიტორიაზე სამი სცენა არის დამონტაჟებული და ფაქტობრივად ყველანაირი გემოვნების მსმენელისთვის არის აქ შესაბამისი მუსიკა არის, ჯაზი, ასევე ელექტრონული მუსიკის სიმღერა. ამ წელს მთავარ სცენაზე ქართული ჯგუფი პეტრონ მე პირველად 4 წლის წინ ვიყავი თბილისის Open Air-ზე. ეს იყო ჩემს კარიერაში ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი მომენტი. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღეს ამ სცენაზე კიდევ ერთხელ დავუკრავ. ჩემს ქართულ მსმენელს დღეს ახალი ალბომი უნდა გავუზიარო, რის გამოც ცოტათი ვღელავ. დღეს ძალიან მაგარი დრო უნდა გავატაროთ. ორწლიანი იძულებითი პანდემიის შემდეგ Open Air-ის კარი დღეს დაახლოებით 3 საათზე გაიხსნა, მას შემდეგ მუსიკა არ შეწყვეტილა და ასე გაგრძელდება დილამდე. კიდევ 2 დღის განმავლობაში იქნება Open Air-ი, ხვალ მთავარ სცენას დაიკავებს ძალიან ცნობილი ჯგუფი Alt-J, ხოლო კვირას უკვე Okean Elzits წარსდგება მსმენელის წინაშე. ამ ეტაპზე კი ელოდებიან ამერიკულ პოპ ჯგუფს Cigarette After Sex, რომელსაც საქართველოში ძალიან ბევრი მსმენელი ხავს. მარიამ ჯანელიძემ გაგვაცნო Open Air-ის პროგრამა. მარიამს კარგი გართობა.